მე მომწონს რომ ამ ქალაქში არსა და არ არის სინთეტურობა. არ ვაიდეალებ ხე მე ვამბობ რა შევამჩნიე. ყველაფერის თანაარსებობა მომწონს და ეს თანაარსებობა ეკლექტურობაში არ გადადის. ვიგრძნობა რომ ეს ქალაქი ვიღაცებმა აშენეს თავიანთი ხელით მართლა. გუშინ და ხვალ კი არა, აი ეხლა და აქ მიდის ცხოვრება. რაღაც თვით უცნაური რომ ჩვენთან მე ვაკვირდები რომ კმაყოფილება და ბედნიერება ზოგჯერ გვერევა ერთმანეთს, სხვადასხვა რამ არის. ერთმა იუმორისტმა თქვა რომ ბედნიერი ვარო, მაგრამ კმაყოფილი არაო. რა кайია რა. მე მართლა მივხვდი რომ ვალდებულები ვარ ვიყოს ბედნიერი. ადამიანი უნდა იყოს ბედნიერი. უფლება აქვს არა, უნდა იყოს. ნამდვილი შრომით დაღლილი რო ხარ შემოქმედებით შრომის, ეს არის ბედნიერი მდგომარეობა. თუ აღმოაჩინე რომ შენ უფრო შორს გაიხედე, ხო? აუცილებლად გიჩდება გაზიარების სურვილი. აუცილებლად ადამიანური სურვილია ეს. ან იმღერებ, ან დახატავ, მაგრამ უყურებს ყველა, მაგრამ ხედავს ერთეულები, იმიტომ კი არა ეს ერთეულები გამორჩეულებია. მათ არ დაეზარათ, რომ ყურადღებით ყოფილიყვნენ. იყავით ფხიზლად ამას ნიშნავს. უცნაურია, მაგრამ სიფხიზლე არის ჩემი, ასე ვთქვათ, დევიზი. თავისუფლება არის სიფხიზლე შემოქმედებაში. პარადოქსია, მაგრამ ერთდროულად თან უნდა იყოს ფხიზლად და თან მოშვებული. დაძაბული არ უნდა იყოს. უფ, მაგარი რამეა და ეს ძალიან ეს შეცურვა და რაღაცა, მე რაღაც მომენტში მოდის ეს მდგომარეობა, მაგრამ სულ უნდა ვერ პრივატიზება არ გამოდის ამ მდგომარეობის რა. ვერ გადაიხდი ერთხელ და ვერ დაისაკუთრებს ამუდამოდ. ანუ სულ უნდა იხადო და ეხა ცოტა ხუმრობით მე ვთქვი რომ თუ არ გინდა რომ დახურდავდე, უნდა დაიხარჯო რა. ესეა. მე მივხვდი როცა რომ ხატვარი ვარ, იმიტომ რომ მივხვდი რომ შემიძლია წავშალო. მართლა ეხლა ეს ლამაზი ნათქვამი არის, წავშალო. ნამუშევარს ვაკეთებდი, რომელიც დიდი ტილო იყო. საოცარი პასაჟი, აი პატარა ნაწილი გამოვიდა, რაღაც უცნაური, აი არასდროს რო არ გამოდის და უცებ გამოვიდა, მაგრამ ეს არის დიდი სიხარული და მაგრამ ეიფორიული სიხარული იყო და მოხიბლული ვიყავი. რაღაცა მე დავიღალე ამ აქტოანებისგან. წავშალე. ოღონ წავშალე, აი რადიკალურად მოვშალე უბრალოდ ეს ადგილი. და ამოისუნთქა ტილო და გამოვიდა ესე რომ ის დეტალი უნიშნელო კი არისო. ის დეტალი დარჩა მნიშვნელოვნად, უბრალოდ წაიშალა, მაგრამ იგულისხმებოდა. ის თავის წაშლითაც იქ იყო. მან მე მომცა ამ ლამაზმა დეტალმა საშუალება რომ მე ამის მერე ყოველთვის ფხიზლად ვიყო კიდე იმაში რომ რაღაცა რომელიც ნაწილი თუ მთლიანს ხელს უშლის არ დაგენანოს. ყველაფერად თუ თქვას ხელს უშლის შემოქმედებაში ისევე როგორც მედიცინაში აუცილებლად უნდა მოფხრა. იმიტომ რომ სიკვდილია რა, ეხლა თუ ვერ ისუნთქა და უცნაური ის არის რომ ყველაფერი რასაც ჩვენ წავშლით ის მაინც მუშაობს. ოფ, რეები მათქმევინეთ ახლა რა, აბანალური რაღაცებია ეს. არაფერს არ ნიშნავს ეს, რასაც მე ვლაპარაკ. მაგარი რაღაცა ვიღაც ტიპია რა, ახლა რომ ჩამოვიდა და